მოგესალმებით ყველას, ჩემო ლამაზებო, მე ვარ ეკატერინა, ეს არის ჩემი ვიდეო ბლოგი და დღეს დადგა ის ნანოტი დღე, როდესაც მე უნდა დავტესტა ესენსის კოსმეტიკა. მე ვიცი რომ ყველას ძალიან გინდოდათ, ხშირად მწერდით ხოლმე კომენტარებში და რამდენი ხანია უკვე მეც ვაპირებდი და აი როგორც იქნა. დავჯექი ახლა და ვიწყებ. მოკლედ დღეს გვექნება პირველად დატესტვა, მაკიაჟის გაკეთება, მიმოხილვა ყველაფერი ერთად, სოჩებიც რა თქმა უნდა და მოდით დავიწყოთ. ვისაც არ გინახავთ ესენსის unboxing-ი, აუცილებლად ნახეთ, სადღაც აქ დავტოვებ ვიდეოს link-ს, აუცილებლად ნახეთ, იქ არის ყველაფერი, რაც მექნება დღეს, ანუ ჩამოთვლილი და ერთადერთი დავამატე, აი ეს ორი პროდუქტი. ეს არის წარბების ფანქარი და ლაინერი შავი. ეს ორი პროდუქტი დავამატე. დანარჩენი ყველაფერი გამომიგზავნა უსაყვარლესმა თამრომ. თუ ჯერ კიდევ არ გყავთ თამრო გამოწერილი, აუცილებლად გამოიწერეთ მისი არხი. link-ს ვტოვებ ჩემს ვიდეოს აღწერაში, ამ ვიდეოს აღწერაში. აუცილებლად გადადით და დარწმუნებულია ძალიან მოგეწონებათ. უსაყვარლესი პიროვნება არის. და კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა ჩემო საყვარელო ესეთი მაგარი საჩუქრისთვის. ეხლა კი დავიწყებ უკვე დატესტვას. პირველი იქნება აი ესეთი პრაიმერი. აი ესეთი პრაიმერი, ეს არის Prime Studio Glow Boosting for Minimizing Primer with Pink Clay. იმედია გაიგეთ. დავიწყებ. აჰა. აი ნახეთ როგორი ჭუბიკია და გადმოდის უკვე თავისით. იღრება ყველაფერი. ეს არის აურა ლამაზია. ეს არის ვარდისფერი ულამაზესი მბზინავი ტექსტურა. როგორც ჩანს, მბზინავი პრაიმერია. მაგონებს თხევად ჰაილაითერს. და მოდით ნახოთ როგორი იქნება კანზე. ძალიან მძინავს. არ ვიცი კამერაში რამდენად ჩანს, მაგრამ კანზე ძალიან მძინავდა. კარგი სუნი აქვს ფოთეშორის. რაღაცა ცივი სუნა მასუნი აქვს. კანი საკმაოდ დამიტენიანა და მისა ბზინვარება. რა ვიცი, ჯერჯერობით არანაირი პრეტენზია არ მაქვს ამ პრაიმერთან. შემდეგ ამ ყველაფერს ტესტავ პირველად, ჩემო ლამაზებო, არ გეგონოთ რომ უკვე დატესტილი მაქვს. აი ნახეთ, ჯერ არც კი გამიხსნია ტონალური, ჯერ გადაკრული აქვს რაღაც ის საქვია სკოჩი. ეს ყოფილა waterproof essence stay all day 16 hour long lasting makeup. ეს არის ნომერი 10 soft beige. საერთოდ ბეჟი უფრო მიხდება ხოლმე. და ახლა ნახოთ. ძალიან ბევრი გამომიტა მე მგონი. მაგრამ კარგი ფერია, მე მგონი ეს ფერი უნდა მომიხდეს. ახლა ცოტა რუჯი დამრჩა, მაგრამ შეიძლება უფრო ღია იყოს, მაგრამ ზოგადად ეს ფერი ძალიან მიხდება. თან უნდა კარგია რომ ყვითელში გადადის, მოყვითალო ფერები ძალიან მიხდება. ეხა ძალიან ბევრი გამოვიყვანე ამ ტუბიკიდან და ძალიან ამისაც кайსუნი აქვს ფოთეშორის. და მე გამოვიყენებ აი ამ დუაფიბრას ტიპის ფუნჩს.
როგორც გითხარით. ო, რა თეთრი ვარ. წარბებზე წავისვი. როგორც ველოდი, ესტონალური ცოტათი უფრო ღია ამჟამინდელი ჩემი კანისთვის, იმიტომ რომ ჯერ კიდევ რუჯმა არ გამიარა. თუმცა ვფიქრობ, რომ ცოტა იქეთ ზამთრისკენ უფრო შეიძლება ამ ტონალურის გამოყენება. მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგი დაფარვა აქვს ამ ტონალურს. აი აქ მქონდა წითელი რაღაც, არ ვიცი შემჩნიეთ თუ არა, მაგრამ საკმაოდ კარგად გადაფარა, ისე რომ კონსილერი არ მჭირდება და პრინციპში მე ძალიან მომეწონა ტონალური. რაც შეეხება ტექსტურას, არის კრემოვანი, მაგრამ ახლა უკვე არანაირი თითისანი ბეჭდები აღარ რჩება, უკვე წასმის შემდეგ მალევე შრება. ზოგადად კარგი დაფარვა რომ მიიღონ, ისვამენ ხოლმე სპონჟით ტონალურს ან უფრო სხვანაირი ფუნჯებით. ესეთი ფუნჯები გამოიყენება უფრო თხელი ტექსტურების დროს და თქვენ წარმოიდგინეთ ამ ფუნჯით წავისვი და მაინც საკმაოდ კარგად გადამიფარა. აქედან შემიძლია გავაკეთო დასკვნა, რომ ძალიან კარგი დაფარვა აქვს ამ ტონალურს და ვისაც გაქვთ აკნე ან სხვა პრობლემები, ფიქრობ, რომ კარგად გადაფარავს ყველაფერს, ამიტომ აუცილებლად სცადეთ გოგოებო. ახლა კი გადავალ კონსილერზე, რომელიც არის წყალგამძლე ტატუ ქავერინგო, ასე წერია, და ფერი ფერს ვერ მივაგენი, რა რომელი ელფერია ეს კონკრეტულად. არ ვიცი, ვერ მივხვდი, მაგრამ არ უშავს. აქვს აი ესეთი აპლიკატორი. არის თხევადი კონსილერი. გადავინაწილე კონსილერი და ესე გავთეთრდი. პრინციპში ამ კონსილერს აწერია ტატუს გადაფარავსო და ჩემს ჩამუქებებს ხო წარმოგიდგენიათ რა სუსათს. და რა უქნა უკვე. ნახეთ როგორი თეთრი ვარ. როგორი შავი თვალები მიჩანს. კარგით. ეხლა გავაგრძელოთ ჩვენი ტესტი, რადგანაც მე არ მაქვს ესენსის კონტურინგი, ანუ მუქი ყავისფერი თვალის სკულპტორი, თვალის კი არა და სახის სკულპტორი. ამიტომ მე გამოვიყენებ რაც მაქვს იმას. მე ვიყავი PSP-ში, მინდოდა კონტურინგის ყიდვა, მაგრამ საჩემო არაფერი არ ქონდათ, რაღაცა ძალიან ღია ფერები ქონდათ, რიჟა ფერები ქონდათ და არ მომეწონა და არ ვიყიდე. ამიტომ ახლა ასევე პუდრაც არ მაქვს, აი პუდრა კი უნდა მეყიდა და რატო არ ვიყიდე, არ ვიცი. სულ გადამავიწყდა. თორე პუდრას აქებენ, ესენსის პუდრას, და ეხა პუდრა არ მოქვს ესენსის, მაგრამ არა უშავს. აი ასე ცოტათი კონტურინგი გავიკეთოთ ცხვირის. აი ასე. ცოტათი მოვედი ფერზე, მე მგონი და დავიმსგავსი ადამიანს. ეხა მთავარია თვალებს ზოზე მოვხერხო რამე. ხო, ეხლა შემდეგი მე მინდა. აი მე და ოღონდ ხარ და მივარ ეს ოღონდ ეხლა. შემდეგს გამოვიყენებ აი ესეთ ბლაშს, სხვანაირად რუმიანას. ჩვენებურად რუმიანას წავისვამ აი ესეთი საყრელი ფუნჯით. ეს ძალიან კარგი ფერია. კარგი ფერი შეურჩევია თამრას.
ეს რომ ან არის მატის, არ არის მბზინავი. რომ იცოდეთ, ჩემოკარგება. ეხლა გავარ გოგოს, რომელიც იდგა თოლში ერთი საათი და ისე შემოვიდა დლოყებ აღაჭღაჭებული თბილ ოთახში. თქვენ ასიტყვით. შემდეგი არის აი ესეთი ჩემი გადარჩენილი ჰაილაითერი, რომელიც გადავარჩინე, რომელიც გატეხილი ჩამოვიდა და რომელიც აღვადგინე ხრიკის საშუალებით. თუ ჯერ კიდევ არ გინახავთ ეს ვიდეო, აუცილებლად ნახეთ. ამასაც აქ დაგვიტოვებთ. და მშვენივრად მუშაობს ეს ჰაილაიტერი, ძალიან ლამაზი ფერია. ისეთი როგორიც უნდა იყოს პრინციპში ჰაილაიტერი. ყველა საჭირო ადგილას განვათავსებ ჰაილაიტერს. შემდეგ როგორც იქნა მივხედავ ახლა წარბებს, თორე ძალიან მონალიზობა აღარ მინდა. როგორც გითხარით, მე ვიყიდე ესენსის ფანქარი. საკმაოდ კარგი ფანქარია, კარგი ფერია, რბილია. ეს არის 02 brown და მოყვება თავის აი ესეთი პატარა სავარცხელი. ხო, მალე წავა. ი მაგრამ მე მიჩვეული ვარ ჩემი წარბების ფუნჯით, წარბების დავარცხლეს, ამიტომ ჩემი ფუნჯით გავაკეთებ ამას. შემდეგ გადავალ უკვე ჩრდილებზე. დიდი ხანია უკვე მინდა ამ ჩრდილების დატესტა. აი ესეთი პალიტრა. აი ესეთი ჩრდილების პალიტრა. და ეხლა მე შევეცდები ჩემს ხელზე გავაკეთო სვოჩები ყველა ფერის. აი ასე გამოიყურება სვოჩები, იმედია რომ ჩანს. ამ პალიტას აქვს ძალიან მოხერხებული სარკე და ძალიან ადვილად შეიძლება რომ ჩაიხატოთ ამ სარკის მეშვეობით. რაც შეეხება ამ ჩრდილებს, არის ბარხატის ეფექტით, საოცრად რბილებია, კარგი პიგმენტაცია აქვთ, ძალიან რბილად იდება და ეხლა ერთად ვნახოთ როგორ ნაწილდება ერთმანეთში თვალზე. ძალიან პიგმენტურია, ძალიან. და თან აქ არის თითქმის ყველა ზინვარე ჩრდილი, გარდა აი ამ სამისა, 1, 2 და აი ეს მესამე არის არამბზინვარე, მატის დანარჩენი ყველა ზინვარე. ამაზი ფერია ეს საშემოდგომო მაკიაჟისთვის, გადასარევი ფერია. მინდა გითხრათ და ეხლა ავიღებ ყველაზე მუქს, სწორედ იმას, რომელიც არის მატის.
ასე გავაკეთებ რასტუშოვკას გარეკუთხის აიქეთ. დახლებით ასე. ეხლა ამ კონსილერით გავიკეთებ ქათქრის. გამოღიავებულ ადგილზე მინდა აი ეს ფერი რომ წავისვა. და ნახოთ რა გამოგვივა. ეს არის მუქი ოქროს ფერი. ძალიან მომწონს ეს ჩტილები, მათი პიგმენტაცია და როგორ ნაწილდება ერთმანეთში. პირდაპირ გავგიჟდი. ეხლა გამოვიღიავებ ქუთუთოს შიდა მხარეს აი ამ მოყვითალო ფერით. აი ასე. ეხლა ყველაფერს გავიმეორებ ქვედა ქუთუთოზე. Let's go back to Zeta Zen. Is your imperial still sweet? Shame the good promos. როგორც ხედავთ, საშემოდგომო მაკიაჟი გამოდის და ეხლა დამრჩა ლაინერი. ლაინერით მინდა რომ გავიკეთოთ თვალის კონტური და უკვე ბოლოს გავკეთებ ტუშს. შემდეგ მინდა შავი ფანქრით გავიმუქო ზედა საცერმე ხაზი. ქვედა საცერმე ხაზზე წავისვი შავი ფანქარი და ეს ფანქარი არ არის ძალიან მდგრადი, ამიტომ მინდა რომ ეს სხვა ფანქარია, ესენც ის არ არის, ამიტომ მინდა რომ დავაფიქსირო აი ამ ჩრდილებით. ეხა დამრჩა ესენსის ტუში. ვაუ, ძალიან დამიგძელა წამწამები და ასევე ამიპრიხა. ძალიან მაგარი ტუშია. სუპერ. სუპერ მაგარი ტუშია მართლა. ეხა მეორე თვალსაც ჩავიხატავ და დაგიბრუნდებით. გოგოებო, ესეთი მკვეთრი მაკიაჟი გამომივიდა აი ამ პალეტით. როგორც ხედავთ, პალეტსაც კი გავს ჩემი თვალები. რაღაცა მზის ჩასვლას გავს ან უკვე შემოდგომას, არ ვიცი ვისთვის როგორ. და დღეს ეხა დამრჩა აი ეს ტუჩსაცხი, რომელიც ადრე არ გაგიხსენით. და აი ეხა გაჩვენებთ ამ ფერს. ეს არის ულამაზესი მუქი ნიუდი, როგორც მე მივხვდი. Ну, რაღაცა ბაცი მალინის ფერი. ძალიან მაგარი ფერია, მე ძალიან მომეწონა. აი ნახეთ. ძალიან ლამაზია. მე მინდა რომ წავისვა ცოტა მუქი კონტური. აი ეხა ჩემი ტუჩები მზად არის უკვე ამ პომადისთვის. ცოტას გავასწორებ საზღვრებს, იმიტომ რომ ცოტა
ცოტა კრივაკოსად წავის, კრივაკოსად. აი ესეთია ეს ტუჩსაცხი. მე მგონი თქვენც გაგიჩნდით ახლა, იმიტომ რომ მე ძალიან ძალიან მომწონს, აი იტაპე ძალიან თამრო სუპერი ხარ. არ ვიცი როგორ არჩია ესეთ მაგარი ფერები. მე თვითონ ვერ ამარჯვდი ალბათ ესეთ ლამაზ ფერებს. კარგია რომ შემოგანდა ეს საქმე. ამ მაკიაჟს მე მინდა დავუმატო. წარბების გელი. მე მაქვს ფორმარის, ჯერჯერობით არ მაქვს ესენსის. მაგრამ იმისთვის რომ ეს მაკიაჟი კიდევ უფრო ეფექტური გახდეს, საჭიროა წარბების გელი. აი ესე. აი ბურდავ წარბებს ავიწეწავ. ეს ეფექტი კვლავ აქტუალურია. და ისევ ძალიან მომწონს. წასვლის დროა. გოგოებო, ძალიან კეთილი მაკიაჟი გამომივიდა. აი აქ ცოტა. აი აქაც მინდა რომ წავისა ამ ბზინავი ყვითელი. აი ასე. ასევე მინდა დავიმატო ჰაილაითერი. პრინციპში ჩემი მაკიაჟი მზად არის და უკვე მოსაღამოვდა და იმედია რომ ჩანს ყველაფერი. ეხა გავაკეთე პატარა შეჯამებას და უკვე დაგემშვიდობებით. მე მგონი გრძელი ვიდეო გამოდის საკმაოდ და მოკლედ რისი თქმა მინდა. პრაიმერი. ძალიან მომეწონა ეს პრაიმერი. აქვს ბზინვარე ეფექტი და შიგნიდან რაღაცნაირად კანს ანათებს. ამავე დროს, როგორც აქ წერია, ამინიმიზირებს ფორებს და ამიტომ მე ვფიქრობ, ვისაც ცხიმიანი კანი გაქვთ, მოგიხდებათ. ეს ტონალური ძალიან მომეწონა. საოცრად კარგი დაფარვა აქვს, ამავე დროს არ არის მძიმე და ყველას გირჩევთ, ვისაც გაქვთ პრობლემური კანი, აუცილებლად სცადეთ ეს ტონალური, შესაძლოა მოგიხდეთ. ამ ტონალურს მე ყოველ დღე ალბათ არ გამოვიყენებ, მაგრამ ну, შეიძლება ყოველ დღეს გამოვიყენო, ხა არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისეთ დროს, როცა დამჭირდება, რომ მაკიაჟმა კარგად და დიდხანს გამიძლოს და ყველაფერი გადამიფაროს, ამ შემთხვევებში აუცილებლად გამოვიყენებ. შეიძლება ყოველდღურად არ გამოვიყენო, იმიტომ რომ ყოველდღურად მე საერთოდ ბოლო დროს არც ვიყენებ ტონალურს პრინციპში. რაც შეეხება კონსილერს, აი ეს კონსილერი, ესეც არის ძალიან გრადი კი არა და ძალიან ხო დაფარვადი კონსილერი, თუმცა ძალიან გამომიღიავა. აი ეს თუ დააკვირდით, ეხლა ძალიან ღიათ მაქვს აი ესენი. ნაოჭებში ჩაჯდა, ოღონდ ძალიან უნიშნელოდ, რომ ვუყურებ ხა ჩემთავს, ძალიან კარგად მაქვს შემაშრა ყველაფერი და პრინციპში კარგია, მაგრამ აი ფერი ძალიან ძალიან თეთრია და ამიტომ ეს კონსილერი კარგი იქნება თუ რამე შევურებ, მაგალითად ჩემს სტაფინისფერ კონსილერს თუ შევურებ, ან რამე მუქ ბეჟისფერ კონსილერს ან ატმისფერ კონსილერს თუ შევურებ, შეიძლება უფრო კარგი იყოს და ეს ძალიან ღია არ იყოს. თუმცა არ ვიცი, დაწერეთ თქვენ როგორ ფიქრობთ. აი ხა მე ესეთი შთაბეჭდება მრჩება, რომ ძალიან გამოხიავებული მაქვს ეს ადგილი. ყოველ შემთხვევაში ძალიან კარგია ზედაქუთუთოსთვის, გადასარევია, კარგად დააფიქსირებს ჩრდილებს. ტუში, ეს ტუში ძალიან მომეწონა. შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი ფავორიტია ახლა ამ კოსმეტიკიდან ტუში. აი ძალიან მაგრად პრიხავს და აგრძელებს წამწამებს.
შემდეგ ესეც ფავორიტია, ეს ტუჩის ფერი, ეს პომადა ზოგადად ძალიან ლამაზად იდება, არ იწებება. თითქოს შეშრა კიდეც, მაგრამ ამავე დროს ძალიან მატის არ არის, ან ძალიან მშრალიც არ არის. აი მე მომეწონა, ძალიან კარგი პომადაა ნამდვილად ტუჩსაცხი. ხო, კიდევ რა იყო? Eyeliner-ზე უკვე ვთქვი. კარგი eyeliner-ი კარგად ისმევა, მაგრამ ცოტა მიჩვევა უნდა, რაღაცა თითქოს ბევრი ჭრილი რომ მესვა, ცოტა თავიდან გაუჭირდა, წამოსვლა, მერე წამოვიდა და მერე ისე გაუჭირდა, მოკლედ ჯერ ვერ გავიგე ეს eyeliner-ი. ეს წარბის ფანქარი ძალიან მომეწონა, highlighter-ი ძალიან კარგია, კარგ ფერზე დამედო, არ ვიცი თავდაპირველად როგორ ფერზე დაჯდებოდა, მაგრამ ეხლა მომწონს. და აი ეს ბლაშიც მომეწონა, თუმცა ამ ბლაშით ძალიან ადვილია რომ გადააჭარბოთ, ამიტომ ძალიან ცოტა უნდა გამოიყენოთ, ძალიან ცოტა უნდა დაადოთ ფუნჯზე. და აი ეხლა ყურეთ, უკვე ჩემი წესვის დრო დგება და მე მგონი ყველაფერი გითხარით. ხო, ну აი ეს რა თქმა უნდა ესეც ძალიან ძალიან მაგარი ჩრდილებია, აი როგორც ხედავთ. ძალიან პიგმენტური, ძალიან კარგად ერევა ერთმანეთში ყველაფერი. შემიძლია ვთქვა, რომ მომეწონა ეს ესის კოსმეტიკა და შიგადაშიგ რაღაცებს ვიყიდი ხოლმე ალბათ. და გამიზიარეთ თქვენი შთაბეჭდილებები, თუ უკვე გასინჯეთ, თუ არა და ისი გასინჯვა გინდათ, და ტესტვა. მე კი ახლა ყველას დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე.